Ჩვენ ვისაუბრეთ საკმაოდ საინტერესო თემებზე. გადავეჩვიე კამერას, გადავეჩვიე ინტერვიუს მიცემას. იწევდა ბრძოლა ახალშობილი სიცოცხლისთვის. ჩემი პირველი ჭაღარა იმ პერიოდს უკავშირდება. ცოტა ბუ ამ ურთიერთობაზე. მარინასაც ესე პირველი ნახვის შემდეგ გაუჩნდა გრძნობა თუ? მოდი ეს მარინას კითხე. არა, მე არ მომწონებია სხვათა შორის და ვაღიარებ, რომ დათუმე შემიყვარდა, როცა გავყევ. ან გახდები ჩემი ცოლი. ან არავისი, თუ როგორ. დღემდე კიდე უფრო და უფრო მიყვარს. საშინელი ემოციური სტრესი იყო, უბრალოდ მარინა პრაქტიკულად კიდევ ამ დამეგუპა. თავი პოლიტიკური სიახლე, ახალი მემარჯვენე ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანება. სუსური არგუმენტები. მე ვუთხარ ზურასას და მიშასაც, რომ მე ვერ გამოვდგები მეოთხე რევოლუციონერად. შევარდნაძის ოპოზიციიდან გადაინაცვლა მერე უკვე სააკაშვილის ოპოზიციაში. სერიოზული ბზარი შევიტანეთ. უნდა გავაკეთოთ ყველაფერი მისათვის, რომ რაც შეიძლება მალე ჩამოვაშოროთ სააკაშვილი და მისი დაჯგუფება ხელისუფლებას. 2011 წელს ბიძინა ივანიშვილის განცხადება, სადაც ქვეზე მოიტანა დარტყმა. რამდენად გამოადგება ქვეყანას ესეთი სერიოზული რუსული გავლენის ქვეშ ყოფი ადამიანი? ეს შანსი ხელიდან თუ გაუშვით, ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობა არ გვაპატიებს. თქვენ თქვით, რომ თუ გარკვეულ შედეგს არ დადებდით, წახვიდოდით პოლიტიკიდან. მე დანაპირებს ყოველთვის ვასრულებ ამ მრჩევლს და ვპირდი და შევასრულებ. მე ვტოვებ ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარის პოსტს. შვილები და ახლა უკვე ხუთი შვილიშვილი. მე მქვია ლიზა. მე ვარ დათუნა. მე ვარ ქეთო. ეხლა გამიტაცა მსასრულობა ასაკში. შემდეგაც პოლიტიკიდან წამოვიდა, ძალიან ბევრი საერთო მოგონება გვაქვს. ერთად დავლაშქრეთ, წერვალე ვიღავით ყინვარწვერზე ასულები. ცდილობ რომ ესე გავაგრძელო. ჯერ კიდე ბევრი რამის მოსწრება შეიძლება. დათო, ძალიან დიდი ხანია საჯაროდ აღარ გამოჩენილ ხართ არსაც საერთოდ, თუმცა იყო საკმაოდ დიდი პერიოდი, როდესაც პოლიტიკური დებატების, თოქშოების, საინფორმაციო გამოშვებების ერთ-ერთი მთავარი სტუმარი იყავით. არ გაგიჭირდათ ესეთი აქტიური პოლიტიკოსის ცხოვრების რადიკალურად შეცვლა? როგორი იყო თქვენი ცხოვრება ამ წლების განმავლობაში და როგორია თქვენი ცხოვრება დღეს? პირველ რიგში უნდა გითხრა, რომ გადავეჩვიე კამერას, გადავეჩვიე რაღაც ინტერვიუს მიცემას, ამიტომ თუ რამე შესომებს დაუშვებ, უნდა მაპატიო შენს და მაყურებელმაც. 10 წელიწადია მე ეკრანზე არ გამოვჩენილვარ პოლიტიკიდან, როგორც თქვი, რომ მივდივარ, ჩემ თავსაც რაღაც უთხარი, რომ ცოტა ბუ ამ ურთიერთობაზე. რა ვიცი, ესე ჩავთვალე, რომ თუ მიდიხარ პოლიტიკიდან, მაშინ აი რა სტატუსით უნდა დღესაც ახლა ჩვენის, იმიტომ შედგა, რომ გარდა ჩვენი მეგობრობისა თვლი, რომ ეს სხვა ფორმატია, ეს არ არის რაღაცა სტატუსს არ საჭიროებს და ეხლაც არ მინდა, რომ ვინმე ჩათვალოს, რომ რაღაც ფორმით პოლიტიკაში ბრუნდები და რაღაც განაცხადია, ეს არავით არის, ვაპირებ, რომ ისე-ისე გავაგრძელო ცხოვრება. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან მაღელვებს და ემოციურია ის, რაც ხდება დღეს, ну, პირველ რიგში უკრაინაში, ისევე როგორც თითოეულ ჩვენთაგანს, ჩემთვის აი პირდაპირ გეტყვი, რომ სინდის იმ ქეჯდის ხოლმე, აი რომ ჩამძინავს წყნარი ცხოვრები, თითქოს ცხოვრობ, ძალიან განვიცდი ამას, იმიტომ რომ დღეს კიდე სხვანაირად გვაქვს ჩვენ გააზრებული იქ რა ხდება, აი ამ სოციალურმა ქსელებმა, ამ ტელეფონმა, პირდაპირ ლაივში უყურებთ პრაქტიკულად ომს და იმ სისასტიკეს, რაც იქ ხდება, ამიტომ ამას ძალიან განვიცდი და Facebook-ზე არასოდეს რო რაღაც პოლიტიკური ის არ დამიდია შეფასებები, მაინც ჩავერთე ამ პროცესში, იმიტომ რომ გონია, რომ
აქ არ შეიძლება რაღაცა განზე გადგე და ნეიტრალური პოზიცია გქონდეს ან თქვა რომ ეს ჩვენ არ გვეხება ან მე არ მეხება. საკმაოდ მძაფრი სტატუსი გამოაქვეყნათ ერთი და უნდა ამოვიკითხო აუცილებლად თუ საჭირო გახდა მზადვარი იარაღით ხელში დავიცვა ჩემი ქვეყნისა და მომავალი თაობების თავისუფლება. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მე საბჭოეთში აღარ დავბრუნდები. აი ჩემთვის მაგალითად ხო აი დათო გამყრელი ძისგან მიუხედავად თქვენი საკმაოდ ისეთი რადიკალური ნაბიჯებისა და პრინციპული ნაბიჯების უფრო სწორად პოლიტიკაში ყოფნის დროს რაღაცნაირად გულზე მოხვდა ეს სტატუსი. რა საფრთხე დაინახეთ დათო? აი იმის რომ რეალურად ჩვენ შეიძლება დავბრუნდეთ საბჭოთა კავშირში. Ну ის რა ჩანაფიქრიც ჰქონდა პუტინს და რუსეთს მოდი ვთქვათ არის უკრაინის მიმართულებით და მე მგონი დღეს ყველა შეთანხმებულია რომ იქ თუ წარმატებას მიაღწევ და შემდეგი საქართველოს იქნებოდა თანმიმდევრობას ალბათ არ აქვს მოლდოვა მოლდოვეთი საქართველო შეიძლება ბალტიისპირეთი თუმცა არ ამგონია მაინც ის ნატოს წევრი ქვეყნებია და სხვა ხოლმე ამიტომ ყოველთვის მიმაჩნდა და დღესაც მიმაჩნია რომ ნატოს წევრობა ან რაიმე ამ ტიპის უსაფრთხოების გარკვეულ სისტემას შესვლა ნომერ 1 პრიორიტეტია ჩვენი ქვეყნისთვის და ძალიან მეამაყება სხვათა შორის ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში რომ სხვათა შორის ეს გამახსენდა სწორედ ახლა თქვენ იყავით ოპოზიციაში თუმცა აქტიურად ლობირებდით ნატოში საქართველოს გაწევრიანების იდეას და აქვე მაშინ დავსვამ ამ შეკითხვას აი რას მიაღწიეთ მაშინ 2002 წელი იყო თუ არ ვცდები რას მიაღწიეთ მაშინ და ახლა რა მდგომარეობაში ვართ ამ მიმართულებით? ეხლა მოდი შევთანხმდეთ რომ ნიშნულოვნად წინა ვართ, იმიტომ რომ პირდაპირ კონსტიტუციური ჩანაწერი გვაქვს და რეფერენდუმი ამ თემაზე ჩატარებული, მაგრამ 2002-ში სრულიად წარმოუდგენელი იყო, პარლამენტიც ძალიან ჭრელი იყო, საზოგადოებაც არ იყო ამისთვის მზად. 13 სექტემბერს ჩვენმა ფრაქციამ მოამზადეთ დადგენილების პროექტი, რომლითაც ნატოში გაწევრიანება უნდა გამთავრდეს მთავარი პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკისა, რომლითაც ევალებოდა მთავრობას აქტიური მოქმედება, პარლამენტს მუდმივი მონიტორინგი და დღესაც ძალიან მეამაყება რომ მე ვიყავი ამის ავტორი, მე გავიტანე და გავიდა ერთხმად. მაშინაც ტრადიციულად რუსეთი ბომბავდა, მაშინ თუშეთი დაიბომბა წინა დღეს სწორედ სექტემბრის 11-ში თუ 12-ში ზუსტად არ მახსოვს და 13-ში ეს დადგენილება გავიტანე. იმდენად ემოციური მუხტი იყო პარლამენტშიც, ქვეყანაშიც, რომ ერთხმად ნული წინააღმდეგით გავიდა ეს დადგენილება ძალიან მაგარი იყო. ყველა სუხარავას ვიზიარებ და საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს მართლაც უკანასკნელი იყოს, ასეთ რამ არ მოხდეს, ასეთნაირად ერთმანეთში ამგავლაბარაგდეს. ქართული სოფლები დაბომბვის საგანი არ უნდა იყოს. რეალურად ჩვენ ალბათ გარანტირებულ უსაფრთხოებას შევიძენთ მაშინ, როცა ნატოს წევრები გავხდებით და მე მგონია, რომ ეს სრულიად რეალურია ახლა ამ მომენტში. ნატოს ფორმატით იქნება თუ რაღაც ახალი ფორმატი შეიქმნება ამისთვის და ეს იქნება უკრაინელების დიდი დამსახურება, რა თქმა უნდა, ქართველებისაც. ჩვენ ესე იგი ბევრ ამას გავიხსენებთ დღეს და აი როგორ მივიდა დავით გამყრელიძე პოლიტიკამდე, ვიდრე აქამდე მივალთ, ეს თქვენი აი რაღაცა ცხოვრების თავგადასავალს გავყვეთ და პირველი ბავშვობა. ვიცი რომ დაიბადეთ და გაიზარდეთ თბილისში. წარმოშობით ხართ რაჭველი. ესეთი ტიპური რაჭველი ხართ თქო ვერ ვიტყვი, თუმცა სიძინჯე არ გაკლიათ. აი ბავშვობაში როგორი ბავშვი იყო დავით გამყრელიძე? ძინჯი თუ უფრო ონავარი და ცელკი და ყველაზე მძაფრად დათო რას გაიხსენებთ ბავშვობის მოგონებებიდან? ძალიან შეიძლება ითქვას კარგი ბავშვობა მქონდა. ჩემი ბავშვობა და ახალგაზრდობის რაღაცა წლები ემთხვევა 70-იანის ეგრეთ წოდებულ ზასტოის პერიოდს. ამიტომ საფხულობით ვიყავი ბაბუასთან და მამასთან ერთად ექსპედიციაში, გეოლოგიურ ექსპედიციაში. ამ მქონდა ჩაკუჩი ჩეხი და ვიღებდი ნიმუშებს და ასე შემდეგ. ჩემთვის რაღაცა წიგთან ურთიერთობა, რაღაც ბუნებრივი ყო ფორმა, თუმცა ესე არ იყო რომ მარტო წიგნი იყო ჩემთვის. ძალიან მიყვარდა
ეზოც, თამაშიც, ძალიან ვამაყობი მით რომ დღემდე ამდენ წელიწადი გავიდა 51 წელიწადი და ერთი დღე არ შეგვიწყვეტია ჩვენ ურთიერთობა და მეგობრობა სკოლის მეგობრებს, კლასელებს. ამიტომ სკოლა ძალიან კარგად მახსენდება 55-ე სკოლა. ალბათ ძირითადად მაშინ ყალიბდები პიროვნებად. მახსოვს მეხუთე კლასში ვიყავი და ანატომიის ატლასებს ვათვალიერებდი, ანატომიის წიმერვე კლასი სახელმძღვანელო მქონდა და იმას კითხულობდი. აი, გატაცებული ვიყავი და მართლა გულით მინდოდა ექიმობა. Да, როგორც კი შესაძლებლობა მომეცა, მე-3 კურსზე რო ვიყავ უკვე სამედიცინო ინსტიტუტში, უკვე მუშაობდი. მე პედიატრი ვარ განათლებით. ვცდილობდი, რომ აი ყველაფერი მენახა და მესწავლა ამ პერიოდში. მუშაობდი ახალშობილთა რეანიმაციაში, ბავშვთა მეხუთე საავადმყოფოში მორიგეობდი და ჩემი პირველი ჭაღარაც იმ პერიოდს უკავშირდება, როდესაც აი გიწევდა ბძოლა ახალშობილის სიცოცხლისთვის. პრინციპში რო არა აი ეს კოლაფსი, რაც ჯანდაცვის სისტემამ განიცადა, შეიძლება დღესაც ექიმი ვიყოფილიყავი. როდესაც ექიმობისთვის თავის დანებება გადავწყვიტე, ეს ჩემთვისაც რთული გადაწყვეტილება იყო და ოჯახის წევრებისთვისაც ისეთ შოკი იყო. ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის დღეს საქართველოში, რომ სადაზღვევო კომპანია ალდაგი არის თქვენი შექმნილი. ეხა მე მაგალითად ძალიან მიკვირს, რომ იმ პერიოდში უცებ ადამიანს უჩნდება ესეთი სურვილი, რომ გააკეთო სადაზღვევო კომპანია. მაშინ, როდესაც ამის შესახებ არავის არანაირი ინფორმაცია არ აქვს. პრინციპში ექიმობა მომიწია ძალიან ძიმე პერიოდში, როდესაც არ იყო წამალი, არ იყო ბინტი, ყველაფერი პაციენტის პატრონს სახლიდან და მოეტანა. პრაქტიკულად გაჩერდა ჯანდაცვის სისტემა, დაინგრა. მივხვდი, რომ სუსური იყავი თუ რამეს არ შეცვლიდი. და მაინტერესა, როგორ არის დასავლეთში განსაკუთრებით ფინანსური მხარე ამ მედიცინის მოწყობილი. და მაშინ დავინტერესდი დაზღვევით და ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ლიტერატურის მოპოვება შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ბიბლიოთეკაში არსა და არ იყო. საფრანგეთიდან გამოეგზავნა ეს ლიტერატურა და მახსოვს პირველი სახელმძღვანელო, რომელიც მივიღე იქიდან, რომელიც გახდა რაღაცა საფუძველი, რომელზეც დავიწყეთ კეთება. ალდაგი, დაზღვევის ლიდერი საქართველოში. მე ყოველთვის მიყვარდა რისკი და ჩავთვალე, რომ ბევრად უფრო საინტერესო იყო, ბევრად ჩემთვის და მოდი ეს ვთქვათ, ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. პრაქტიკულად საკმაოდ დიდი პერიოდი ჩემი ცხოვრების მიუძღვენი ამ ინდუსტრიის ჩამოყალიბებას და დღეს ძალიან ამაყი ვარ, როცა უყურებ რა დონეზეა უკვე საქართველოში ეს საქმე. ხო, საინტერესო არის ძალიან. თუმცა ვიდრე სადაზღვევო კომპანია შექმნიდით, შექმნით ოჯახი. და საკმაოდ ადრეულ ასაკში, როგორც ვიცი და ძალიან გონიერი და ჩემთვის საყვარელი მარინაც. პატარები იყავით. მარინა კიდევ უფრო პატარა, 18 წლის თუ არ ხდები. მარინა 18 წლის. როგორ გაიცანით ერთმანეთი? მარინა პირველ კურსზე იყო სამედიცინო ინსტიტუტში. მარინას მარინას ოჯახიდან გამომდინარე მისი სამედიცინო. ხო, მარინა მარუღალატა ოჯახურ ტრადიციას და მამის, ასე ვთქვათ, ტრადიციას. მე მესამე კურსზე ვიყავი. პრინციპში თბილისი პატარაა და შორიდან ვიცნობდი მარინას და ირინას, მის დას. მაგრამ ესე მოხდა, რომ ჩემი მეგობრის დაბადების დღეზე შევხვდით ერთმანეთს და რაღაცნაირად პირველივე შეხვედრაზე სხვანაირად დავაფიქსირე, სხვა თვალით შევხედე, რომ ამბობენ ხოლმე და იმის შემდეგ ძალიან მალე, პრაქტიკულად ეს იყო 15 იანვარს, აპრილში, ესე ვთქვათ, დავნიშნეთ 30 ივნისს ვიქორწინეთ. ცოტაშორის მერე დაემთხვა პირველი შვილიშვილი 30 ივნისს გაჩნდა დათუნა, ასე რომ ჩვენ ეს 30 ივნისი განსაკუთრებული დღე გვაქვს მე და მარინას, ჩვენი ქორწინების დღეც არის და ჩვენი პირველი შვილიშვილის დაბადების დღეც. მარინასაც ესე პირველივე ნახვის შემდეგ გავიჩნდა გრძნობა თუ რას? არ ვიცი, იცი? მოდი ეს მარინას კითხე. აუცილებლად. მარინას კითხე, მაგრამ მე ესეთი ვიყავი, ასე ვთქვათ, შემართული რომ ვთქარი, რომ ან გახდები ჩემი ცოლი. ან არავისი თუ როგორია? ან მაშინ ვერ შედგება ჩვენი
შემდგომი ურთიერთობა ძალიან ასეთ პრინციპულად დაუყენე საკითხი და ნუ ამ ჩემმა პრინციპულობამ გაჭრა. Ara მე არ მომწონებია სხვათა შორის და ვაღიარებ რომ დათუმე შემიყვარდა როცა გავყევი მე აღმოვაჩინე რომ თურმე მანამდე არ მიყვარდა და შემიყვარდა როცა გავყევი დღემდე კიდე უფრო და უფრო მიყვარს დღეს უკვე სხვა რეალობა გვაქვს იმიტომ რომ ჩვენი შვილები უკვე დაოჯახებულები არიან და მე და დათო ძალიან ერთმანეთისთვის ვართ და გვცალია ერთმანეთისთვის და ცხოვრობთ ერთმანეთის ცხოვრებით. ეს პერიოდი დაგვიდგა უკვე. მე ძალიან მალე ერთ წელიწადში შეგვეძინა ერეკლე, მე შემდგომ ნინუკა, ისე რომ მარინა ხუმრობს ხოლმე რომ მთელი სტუდენტობა სულ ორსულად ვიყავი ამ ბავშვ ვაჭმევდიო. ნორმალური იყო რომ მამას უფრო ხშირად ტელევიზორში ვხედავდით, ვიდრე ესე ვთქვათ, ცოცხლად. ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან ხვდებით რომ ალბათ ჩვენთვის ბავშვებისთვის უკეთესი იქნებოდა რომ მეტი დრო ვთქვათ ერთად გაგვეტარებინა, მაგრამ რასაც ვერ დაუკარგავ არის რომ ბოლო წლებში კომპენსირება მოხდა ამ ყველაფრის და მართლა ბევრი დროს ვატარებთ ერთად, მეგობრობთ, ბევრი საერთო ინტერესები გვაქვს და რა ვიცი, დღევანდელი გადმოსახედიდან ყველაფერი კარგად არის და არაფერს არ შევცვლიდი მარტივად რო ვთქვა. მეგობრული იყო, არიყო მკაცრი, მკაცრი იყო დედა ჩემი. ამა ჩემი, აი რაც არ უნდა მეთქვა, ყველაფერს მისრულებდა. ხო, ნუ ეხა გოგოს და ბიჭის გამოსლება სხვადასხვა არის, ანუ ჩემ შემთხვევაში სიმკაცრე ეს არ დავარქმევდი, უფრო იყო რაღაცა პასუხისმგებლობის განცდა და რიდი ესე ვთქვათ ერთგვარი, რომელიც წლების განმავლობაში მე მეგობრობაში გადაიზარდა და დღეს მინდა გითხრათ, რომ ვერ ვანსხოვებ ჩემი სხვა მეგობრებისგან და თანატოლებისგან. ერთვიანი ეს იყო რაღაც ჯარი ჩვენ დროს. ერეკლეს სულ რაღაც 1 წლის იყო, როცა პირველად დავტოვე. თუმცა მანამდე იყო, ახალ დაბადებული იყო და მე უცებ გადავწყვიტე, რომ ცხვარში მინდოდა წასვლა. რა საინტერესოა. ორი კვირა მე ცხოვრებთან ერთად ვიცხოვრე, მარინა იძახის გამექეცი პასუხისგებლობას. დათოს ჩვენთვის დიდად არეცალა, მაგრამ არასოდეს არ ვიღებდი მე გადაწყვეტილებას დათოს გარეშე. იმიტომ რომ რაღაცა მეშინოდა მარტო პასუხისგებლობის აღების და ყოველთვის უზიარები და მე მგონი რომ სწორედ აღმოჩნდა. შვილებისთვის დათო არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს დღემდე მეხმარება მე მათთან ურთიერთობაში. ხო არის რომ ქალი არის ოჯახი, ჩემთვის ოჯახი არის დათოზე აწყობილი. Ну, албат მე ჩემ დამთმობი ადამიანი ვარ და ჩემი ცხოვრება აუწყვე დათოს. ნამდვილად მიღირდა და ნამდვილად ვაფასებ მის პიროვნებას, ჩემთან დამოკიდებულებაში და მის გვერდით მე ძალიან დაცულად გზნობ თავს და ძალიან ბევრი პრობლემა გადაგვილახია ერთად, როგორც მისი, ასევე ჩემი. გულმავიწყი იყო, მაგრამ ვავარჯიშე და ყველაფერი ახსოვს უკვე. ოჯახის და შვილობის გამო შეიძლება ითქვას, რომ პროფესიაც დათმო ხო თავის? მარინამ კი, თუმცა მარინა მუშაობდა თოდუას კლინიკაში. ძალიან კარგი ნევროპათოლოგი იყო, მე დღემდე ძალიან ვენდობი და ხშირად ასე ვთქვათ, სამედიცინო თემებზე კამათი და საუბარი გვაქვს ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ მარინას დედა ძალიან ეხმარებოდა, დედა ჩემი, ჩვენ რაღაცა პერიოდი ჩემ მშობლებთან ერთად ცხოვრობდით, მაინც ალბათ რთული იყო და ოჯახის სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება. ჩემი ბრალია მე უთხარი რომ მოდი ნუწვალობ დაანებე თუ გინდა თავი და უფრო შვიდი ცხოვრებით იცხოვრე, შვილების, ოჯახის ცხოვრებით და თვითონაც დიდი ენთუზიაზმით დამეთანხმა. ამ ბოლო პერიოდში ცოტა სამედურობს ხოლმე რომ აიო შენი ბრალია, დღეს მე მაინც რაღაც ჩემი შემოსავალი მექნებოდა ეს პოზიცია აქ. ერეკლე და ნინუკა შვილები და ახლა უკვე შვილიშვილები, ხუთი შვილიშვილი. ნინუკას და ერეკლეს შემთხვევაში, ანუ მაინც დატვირთული იყავით ძალიან. აი შვილიშვილების ცხოვრებაში რამდენად აქტიურად არის ჩართული დავით გამყრილიძე? აი მეგობრებით და მხიარულია ჩემთვის. ჩემთვისაც. მე ყველაზე ძალიან ბავშვს საერთოდ მიყვარს ცურაობა. აუ, ცუ. მოვიდა, შეხოვით ედო ჯიბეში მიკროფონები და შეხოვით დავრეთხეს და მე რომ ამოიღო მუშაობა. და მაგის გამო მე იჩხობა, მაგრამ მე მუშაობა. ძალიან გვინდოდა თავიდან რომ აქტიურად ყოფილიყავით ჩართული შვილიშვილების აღზრდაში, მაგრამ გითხრეს რომ ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა. თქვენ ბებიებმა და ბაბუებმა მიიღეთ სიამოვნება მათთან ურთიერთობით. ძალიან სწორია. და რა ჩვენს დავეთახმეთ. თუმცა უნდა ითქვას რომ ჭიდრო
ურთიერთობა განსაკუთრებით ზაფხულში აიაქცავში, როდესაც ყველანი ამოდიან და ყველანი რამოდენიმე თვის განმავლობაში ვართ ერთად. არაჩვეულებრივი ბაბუა, აი მართლა გიждდება თავის შვილიშვილებს და ისინი უბრუნებენ ამ სიყვარულ საოცრად. მართლა არაჩვეულებრივი ბაბუა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან დროს ატარებს მათთან ერთად მთელი ზაფხული. წელს ახალი წევრი ყავს, მეხუთე შვილიშვილი და წვაულდებით ეს ნელ-ნელა. და იმედი მაქვს, რომ კიდე უფრო გაუმრავლდებით, გავძლიერდებით და ბედნიერი მომავალი გვექნება მთელ ოჯახს. ეხლა გამიტაცა მთასრულობა ასაკში. აი ეს მინდოდა რომ 57 წლის ასაკში დავიპყარი მყინვარწვერი ერეკლესთან და მის მეგობრებთან ერთად და ძალიან ამაყი ვარ, იმიტომ რომ მგონია რომ თუ რაღაცა ბიზნესს დაიცახავ, მისი მიღწევა ყოველთვის შეიძლება. ვიცი რა ხილამურზე კარგად ძრიალა. ხილამურზე კი და სხვათაშორის რაც პოლიტიკიდან წამოვედი, ბევრი დრო მაქვს იმისთვის რომ აქტიურად ვიცხოვრო, სპორტულად ბევრს ვარჯიშობ, ხო? კი, კი და ესეთი ჯამთელი ცხოვრების წესი ვცხოვრობ. ვცდილობ რომ ესე გავაგრძელო. ჯერ კიდე ბევრი რამის მოსწრება შეიძლება და დათო, თქვენი ახალგაზრდობის და სტუდენტობის წლები დაემთხვა აი ამ ეროვნულ მოძრაობას, ახალი დამოუკიდებელი საქართველოს დაბადებას. აი თქვენ პირადად თუ იყავით ჩართული აი ამ პროცესებში და მოვლენებში, იქ იყო 9 აპრილი და ასე შემდეგ. პირველად პარლამენტის კიბეებზე მოხვდი 98 წელს, აი ეს ნოემბრის აქციები რო იყო. გამოუკიდებლობისათვის მემწონ ხალხს გაუბა! შეპრობილი ვიყავი ამ ეროვნულ განმათავისუფლებელი იდეით, მაშინ ესეთი პირველი შიმშილობა იყო და მეორე შიმშილობა გვექცა რაღაც ტრადიცია და მეც გავიარე შიმშილობა 17 დღიანი. ამას ძალიან მალე მოყვა 9 აპრილი. მე და მარინა სულ დავდიოდით ის დღეები. უკვე ცოლქმარი იყავით? მაგრამ მე და მარინა უკვე ცოლქმარი ვიყავით. ესე იგი უნდა გამოსულ საბჭოთა კავშირიდან. And Georgia tries to be independent and to depart from USSR and to enter so called NATO. მაგრამ აპრილის აი ამ აქციების დროს მე და მარინა ღამე არ უსაფრჩებოდით, რაღაც 11 საათზე ბრუნდებოდით ხო. და იმ დღეს ხო ყველამ ვიცოდით რომ იმ ღამეს დარბევა მოხდებოდა, იმიტომ რომ გამართლებლად ეს მაშინ ჯავშან მანქანები დადიოდნენ და უკვე 8 აპრილს ნათელი იყო რომ იმ ღამეს რაღაც უნდა მომხდარიყო და შეგნებულად წავედით და სუდიანი მარლის საფენები წავიგეთ რომ აი გაზ რო გაუშვებენ ის უნდა გამოგვეყენებინა. ისე მოხდა რომ ჭვლეტოში მარინა პრაქტიკულად კი რაღამ დამოუყვა, იმიტომ რომ კომპრესია ამ ყველა მხრიდან ჩვენ რაღაცა ხმობდა რომ შეხედე მარჯვენა მხარეს ვიდექით და ისე მოხდა რომ ზემოდანაც შარი ჩამოვიდა თავისუფლების მოედნის მხრიდანაც მაშინ ეს მოგვაწვა კოლონა და აი ამ ჭვლეტოში ბოლო მომენტში რაღაც გაიხსნა რუსთაველის თეატრისკენ და იქით აი უკვე ხალხი იქით გაიქცა ამ დროს გადარჩა პრაქტიკულად ვერაფრით ვეღარ ვაკავებდი მე თვითონ ძლივს ვქავდი მაგრამ მარინამ დავინახე რომ გალურჯდა და უკვე ასფიქსი დაეწყო საშინელი ემოციური სტრესი იყო და ამან ალბათ შეცვალა ყველას ჩვენი ცხოვრება და პარალელს ვავლებ ხოლმე რომ ის რაც დღეს ხდება უკრაინაში როცა ყველა გაერთიანდა რუსეთის და მტრის წინააღმდეგ პოლიტიკურად დაპირისპირებულები, ძველი ყაიდის ადამიანები უკრაინაში შესაძუყურებთ. აი ის მოხდა მაშინ, აი დღეს რო ვიხსენებ 9 აპრილის მერე. მაშინ უამრავი კომუნისტური პარტიის წევრი იყო საქართველოში და უფროს თაობა საერთოდ არ ესმოდა რა დამოუკიდებლობაზე ვლაპარაკობდით. ყველა შიშით უყურებდა ეროვნულ მოძრაობას და ერთ დღეში ყველა გაერთიანდა აი ამ მტრის წინააღმდეგ, რასაც ერქვა საბჭოთა რუსეთის, საბჭოთა კავშირი, კრემლი და პრაქტიკულად ერთ დღეში
რაღაცა ეროვნული იდენტობა შეიძინა საქართველომ და ქართველებმა. პირველი დელეგაცია საქართველოდან წავიდა მაშინ ქართული ემიგრაციის მიწვევით საფრანგეთში 99 წლის ივნისში და ამ დელეგაციის წევრი ვიყავი. მერე უკვე, როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვა, გამოცხადდა საქართველომ, მე გადავწყვიტე, რომ რაღაცა ესე აქტიურად აღარ ყოფილიყავი, ჩემი საჭიროება თითქოს აღარ იყო ამ მასში და გადავერთე აი სწორედ ბიზნესის გეთებაში, იმიტომ რომ მიმაჩნდა, რომ იქ უფრო საჭირო ვიყავი. აი ესე გადავერთე საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდით, პრაქტიკულად 10 წელიწადი. ხო, თუმცა აი ესეთი წარმატებული ბიზნესიდან ერთ დღეს გადაწყვიტეთ და წახვედით პოლიტიკაში და მოქალაქეთა კავშირისით გახდით პარლამენტის დეპუტატი. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ახალი სახეების რაღაც შემოყვანით მოქალაქეთა კავშირი ცდილობდა რაღაცა ახალი ენერგიის, ახალი მხარდაჭერის მოპოვებას. მე და ჩემი მეგობრები, ვინც მაშინ აღმოჩნდით, არც ერთი არ ვიყავით მოქალაქეთა კავშირის პარტიის წევრები, უბრალოდ მათი სიით გავედით. პირველი რაღაცა გაოცება და აღშფოთება იყო მაშინ, როდესაც დავინახეთ, რომ ბევრი რამ ისე არისო, როგორც წარმოგვედგინა. არისო ის გამჭვირვალობა, ფულის ხარჯვის დროს იყო რაღაცა პოლიტიკური კორუფცია და ასე შემდეგ და პირველი პროტესტი მაშინ, რომელიც დაასრულდა იმით, რომ სერიოზული ბზარი შევიტანეთ მოქალაქეთა კავშირში. მთავარი პოლიტიკური სიახლე, ახალი მემარჯვენე ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანება. გავლენიანი ბიზნესმენები, რომელთა უმეტესობა პოლიტიკოსებად მოქალაქეთა კავშირში ჩამოყალიბდა. მაშინ უმრავლესობის ლიდერია მიშა სააკაშვილი, მოქალაქეთა კავშირის პარლამენტის თავმჯდომარე. ზურაბ ჟვანია არის პარლამენტის თავმჯდომარე და ჩვენ აი ამ ადამიანებს შევარდაძე და დაწყებული სააკაშვილი დამთავრებული დაუპირისპირდით, იმიტომ რომ არასტორი მეთოდებით დაწყებული არჩევნების გაყალბება, დამთავრებული საბიუჯეტო სახსრების პოლიტიკური მიზნით გამოყენება, მოკლედ კონფლიქტი მოხდა. უზარმაზარი მხარდაჭერა ვიგზენთ საზოგადოებაში. თურმე საზოგადოებაში ჭირდებოდა რაღაცა სიახლე, ახალი მოძრაობა, მერე ახალი ფრაქცია პარლამენტში და მერე პარტია ახალი მემარჯვენეები. სრული არგუმენტია მათი მხრიდან, რომ მე მგონი ყველა დაიღალა და ყველა მიხვდა, რომ მეტი ეთყობა სასაუბრო არაფერი არ აქვს ბატონ ჟვანიას და არც მართლა პარლამენტს. დღემდე დათო გამყრელიძეს ყველა იცნობს ახალი მემარჯვენეების ექიმი, მეწარმე მეწარმე ლიდერი, საერთაშორისო ამერიკელი კონსულტანტების ის იყო. როცა ჩამოვიდა, ძალიან ეფექტური კლიპები იყო, როგორც მახსოვს. ხო, ამერიკელი კონსულტანტები ჩამოვიდნენ, რომელიც კონსულტაციას გვიწევდნენ საარჩევნო კამპანიის დროს და გაზომეს და გითხეს, რომ ცნობადობა გაქვთ ძალიან დაბალი. აღმოჩნდა, რომ საჭირო იყო ამ ცნობადობის გაზდა და სწორედ ამას ემსახურებოდა ექიმ მეწარმე ლიდერი, რომ გაეცნოთ პარტიის თავმჯდომარე ვინ იყო. მე ძალიან ვამაყობ იმ პერიოდით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვერ მოვედით ხელისუფლებაში ახალი მემარჯვენეები და მე ბუნებით ძალიან მიყვარს შენება, რაღაცის შექმნა და ძალიან მინდოდა, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, გულწრფელად ვამბობ, მოხვედრილიყავი, რომ რაღაც შემექმნა და გამეკეთებინა. ამით ნაცვლად მთელი ჩემი პოლიტიკური ცხოვრება ვიყავი სულ ოპონირებაში, სულ ხელისუფლების კრიტიკაში. მაგრამ თვლი, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანეთ ყველა ერთად ახალმა მემარჯვენეებმა პოლიტიკური კულტურის ჩამოყალიბებაში. სწორედ მართლობა პარტიამ საპარლამენტო არჩევნების დროს ოც როცა საჭირო იყო არ იწვიდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვიყავით ოპოზიციაში, მხარი დაგვეჭირა იმ ინიციატივისთვის, თუ ისტორი იყო, რაც მოდიოდა ხელისუფლებამდე. ასაც ვერ ვიტყვი ხელისუფლებას. ხელისუფლებას ძალიან უჭირს ხოლმე, რომ ოპოზიციიდან წამოსული რაიმე სწორი იდეა ან წინადადება მხარი დაუჭიროს, მიაჩნია, რომ ამით ის დაკარგავს თავის ამომრჩეველს, მას რაღაცა იმიჯი შეელახება და ძალიან ცუდია. მე მიმაჩნია, რომ ეს კულტურა უნდა შემოვიდეს ქართულ პოლიტიკაში. ყველა ქართული ხელისუფლება უშვებს ამ შეცდომას. ზუსტად, იგივე ჭირდა ნაციონალურ მოძრაობას, იგივე ჭირს ხოლმე, რომ უყურებ ქართულ ოცნებას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოვახერხეთ იმის დემონსტრირებას, რომ აი თუნდაც 2008 წლის ომის დროს, მიუხედავად იმისა, რომ უმწვავესი ოპონირება სუწევდით ჩვენ მიხეილ სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას, როგორც კი ომი დაიწყო, ჩვენ თვით რომ ეხლა, როდესაც
ტანკები ისრიან და ჩვენ ტერიტორიაზე არის დამპყრობელი შემოსული, ოპონირების დრო არ არის, ჩვენ ვაჩერებთ ყოველგვარ ოპონირებას. მოვა ამის დრო, ომი დამთავრდება და მერე ვიტყვით ჩვენ სათქმელს, ჩვენ გვევართ ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი ხალხის გვერდით. მე მაგალითად ძალიან მომწონს პრეზიდენტ ზურაბიშვილის ეროვნული თანხმობის იდეა, მაგრამ მე არ მგონია რომ ეს ეროვნული თანხმობა ზოგადად შეიძლება შედგეს. ეროვნული თანხმობა უნდა შედგეს კონკრეტული საკითხის გარშემო, რასაც ქვია ევროატლანტიკური და ევროპული ინტეგრაცია, რომელიც ახლა რეალურია უკრაინელების დამსახურებით. Და ვთვლი რომ ყველა მხარემ რაღაცნაირად გვერდზე უნდა გადადოს ამბიციები და ამ იდეის გარშემო ყველა გაერთიანდეს. უბრალოდ ვისურვებდი რომ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა თავისი ნათქვამი გადათქვას და სააკაშვილი შეიწყალოს. იმიტომ რომ არა იმიტომ რომ მე არ ვიცი ხო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორ არის, მე ვთვლი რომ თანხმობა არ გამოვა, როდესაც სააკაშვილს და მის პარტიას აქვს ამხელა მხარდაჭერა ელექტორალური. ძნელია თანხმობის მიღწევა ასეთ პირობებში. მიუხედავად ჩვენი ესეთი ხანგრძლივი პოლიტიკური დაპირისპირებისა, დღევანდელი გადმოსახედი მე მიმაჩნია, რომ მიხეილ სააკაშვილმა, მისმა გუნდის წევრებმა თავისი პასუხისგებლობა მე მგონია, რომ იგრძნეს ყოველ შემთხვევაში გარკვეულწილად დაისაჯენ, მოიხადეს სასჯელი. ანუ მერაბიშვილმაც, ბაჩოახალაიამაც და ასე შემდეგ და დღეს ჩვენ ყველა ნაციონალური მოძრაობაც, ქართული ოცნებაც, ყველა გვჭირდება იმისთვის, რომ ერთიანი პოზიციით ჩვენ იქნებ ევროპულ ორბიტაზე და ევროატლანტიკურ ორბიტაზე გავიდეთ. ქართულ ოცნებასაც უნდა ეყოს, არ ვიცი, სამწუხაროდ ალბათ ვინ დღეს რეალურად ჩანს ისინი არ იღებენ გადაწყვეტილებას, იღებს სხვა ადამიანი. Da ის ამარჩევანში თავისუფალი არ არის ეთყობა და ამიტომაც ვერ აკეთებს. ეს შანსი ხელიდან თუ გაუშვით, მე ვთვლი რომ ამას მომავალი აი ამ ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობა არ გვაპატიებს. დათო, არ შემიძლია არ კითხოთ 2003 წლის ვარდების რევოლუციაზე. გარეთ არის დაძაბული, შიგნითაც გარეთაც დაძაბული სიტუაცია, რუსთავაზე დგას ათასობით ადამიანი. Და ახალი მემარჯვენეები მიდიხართ პარლამენტში. მე და გარკვეული ნაწილი ლიდერშიპისა ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავით რევოლუციური სცენარების. მანამდე NDI-მ წაგვიყვანა, დაპატიჟა და რაღაცა ტრენინგი გაგვატარა სერბეთში. მე, მიხეილ სააკაშვილი და ზურაბ ჟვანია, სამი ლიდერი ვიყავით მაშინ ოპოზიციაში უკვე ყველანი. მილოშევიჩის გამოცდილება, როგორ მოახერხეს მაშინ მილოშევიჩის, ასე ვთქვათ, გადაყენება. და რომ დავბრუნდით, მე უთხარი სათავშორის ზურასაც და მიშასაც, რომ მე ვერ გამოვდგები, მე ვთქარ რევოლუციონერად, მიმაჩნია, რომ არასწორია თქო, იმიტომ რომ რევოლუციას ბევრი ცუდი რამ მოაქვს. იმ დღეს შევარდნაძემ დამირეკა და თხოვა რომ იქნება მოხვიდეთო რომ ფორუმი შედგეს და ჩატარდეს. მე ვთქარი ერთი მთავარი პირობით შეიძლება მოვიდეთ თუ პირველივე სხდომაზე თქვენ გამოაცხადებთ რომ ინიშნება ხელახალი არჩევნები. და მან სიტყვა მომცა სხვათა შორის რომ გეთახმებიო რომ ეს პარლამენტი ვერ იმუშავებსო, იმდენად მისი ლეგიტიმაცია კითხვის ქვეშ დგას და მოდი ნუ გვექნება ლეგიტიმაციის წყვეტა, მოდი ეს სესია გავხსნათ და მე გაძლევ პირობას რომ დააყენე საკითხი და მე დაგეთახმები და დავნიშნოთ ახალი თარიღი, შევთანხმდეთ საარჩევნო კომისიაზე. ანუ თავიდან ბოლომდე დამეთანხმა და აი ამ პირობით შევდივართ პარლამენტში. იქ რაღაც პროცედურები მიდის და სანამ შევარდნაძე სიტყვას აიღებს, რაღაც შესავალი სიტყვა, რომელიც იყო სრულიად ამოვარდილი იმ რეალობიდან, რაც იყო ციფრულ გარღვევებზე და რაღაც ლამის ჩაის მოსავალზე იყო საუბარი, არსებობს ამის კადრები, რომ მე რო ვითხოვ სიტყვას იმისთვის, რომ მიკროფონთან მდგავარ და ვითხოვ სიტყვას, რომ მომეცეს საშუალება, რომ დავაყენო ეს წინადადება. და შევარდნაძემ შემომითხოვა, რომ აი მე სიტყვას ვიტყვი და მერე და ამ დროს უკვე გარედან სააკაშვილი და ის შემოდის და
პრაქტიკულად მე მიმაჩნია დღესაც რომ ყველა ისთვის უკეთესი იქნებოდა თუ ახალი არჩევნები დაინიშნებოდა და საბოლოოდ მოხდა ის რაც მოხდა რომელმაც უნდა ვაღიარო რომ ბევრი კარგი რამ მოიტანა ძალიან მოკლე დროში შესაძლებელი გახდა ბევრი მანკიერი რამის ქვეყნის პოლიტიკიდან ჩამოცილება მაგრამ აი ამ რევოლუციურმა ჩვენ შემდგომ რევოლუციის შემდგომ პრაქტიკულად ოპოზიციური აზრი გადავარჩინეთ იმით რომ ერთადერთი პოლიტიკური ჯგუფი იყო რომელიც მერე ხოთან საოცარი რამ მოხდა არჩევნები ერთადერთი ვინც შევიდა და გადალახა მაშინ შევიდა გადალახა და შევარდნაძის ოპოზიციიდან გადაინაცვლა მერე უკვე სააკაშვილის ოპოზიციაში კი ძალიან უცნაური იყო როდესაც პარლამენტის ხდომა ჯერ ახალი არჩევნები არ არის დანიშნული შეიკრიბა ისევ პარლამენტი იგივე შემადგენლობის პარლამენტი და ჩვენ ვართ ოპოზიციაში მაშინ ვიტალი ხაზარაძე იყო იმ ფრაქციის ხელმძღვანელი და შემდეგ ხდომაზე შევდივართ რევოლუცია მოხდა პარლამენტი შეიკრიბა და ის ხალხი ახლა უკვე სააკაშვილის გუნჩია და ჩვენ ისევ ოპოზიციაში ვართ. მე მე მახსოვს პარლამენტშიც და ქუჩაშიც ახალი მემარჯვენეები იყავით. მე მგონი ერთადერთი ძალა, ვინც აი ნაციონალურ მოძრაობას აი ამ თაფლობის წლებში ისეთ ოპონირებას უწევს. უნდა გავაკეთოთ ყველაფერი მისათვის, რომ რაც შეიძლება მალე ჩამოვაშოროთ სააკაშვილი და მისი დაჯგუფება ხელისუფლებას. ნელ-ნელა მერე ბევრი გადმოვიდა ოპოზიციაში, თანდათან გაუმრავლდით და ბოლოს იყო უკვე ესეთი ხალხრავალი ოპოზიციური მიტინგები, გაერთიანებული ოპოზიცია და ასე შემდეგ. ხო, ახალი მემარჯვენეების ოფისში იყო ამ გაერთიანებული ოპოზიციის შტაბი. თუმცა აი რატომღაც ვერ მოხდა ისე რომ ჩაგენაცვლებინათ, ანუ შეგეცვალათ ხელისუფლება რეალურად. თუმცა იყო ეს საკნების აქცია. იყო ხო თითქოს რაღაცა ხელმოსაჭიდი ამბავი, თუმცა რაღაცა აი მუხტი ვერ აიწია და ხო, ეს ალბათ იყო ოპოზიციის სტრატეგიული შეცდომა, რომ ოპოზიციაში და მის ლიდერებში სულ იყო ეს სტერეოტიპი, რომ ხელისუფლება ისევ ზუსტად იმ ფორმით უნდა შეცვლილი იყო, როგორც თავის დროზე შევარდნაძე შეცვალა სააკაშვილმა ანუ ქუჩით და რევოლუციით. მე სხვათაშორის ვამტკიცებდი, რომ ჩვენ ეს ოპოზიციური მუხტი ამომრჩეველში უნდა მივიტანოთ არჩევნებში. სხვათაშორის რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა 2012 წელს, ის ზუსტად მიხვდა, არ ვიცი თუ მიახვედრეს და უკარნახეს, რომ არჩევნებამდე მიტანილი მუხტი იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ამომრჩეველმა თავის ნება გამოხატოს. და განსხვავებით, მაგალითად საკნების აქციის დროს ჩვენ ახალშექმნილი ჰქონდა ალიანსი საქართველოსთვის, ახალი მემარჯვენეები, რესპუბლიკელები და ალასანია, რომელმაც მე პარტიაც ჩამოაყალიბა, რომელსაც ძალიან სერიოზული რეიტინგიც ჰქონდა, მხარდაჭერაც ჰქონდა და მე ვამბობდი მაშინ ადგილობრივი არჩევნებისთვის ემზადებოდით, კატეგორიულად წინააღმდეგ ვიყავი, რომ ქუჩაში გადაგვეტანა ეს პროტესტი. ძალიან კარგი პერსპექტივა იყო იმისა, რომ ჩვენ კარგი შედეგები და გაგვემარჯვა და იქიდან დაგვეწყო ცვლილება. მაგრამ სამწუხაროდ გახსოვთ ალბათ 100 დღე გრძელდებოდა ეს აქციები, ну მართლა საოცარი მუხტი იყო და ამის რაღაცა ბოლო ის იყო. სტადიონზე შეკრებილი ხალხი იქ გაჩნდა რაღაცა ის განწყობა, რომ აი აქ უნდა დასრულდეს, რაც სრულიად შეუძლებელი იყო და მერე რაღაცა მსვლელობა საპატრიარქოსკენ ის და მერე მე მომიწია რაღაც რკინიგზისკენ ამ ხალხის დაძრა, იმდენად ისეთი მუხტი იყო და აგრესია უკვე პოლიტიკური ლიდერების მიმართ ამ მომოქმედობის გამო და აი ასე ჩაიფუშა რაღაცნაირად ის მუხტი. ნუ ეს მუხტი მაშინდელმა ოპოზიციამ ფაქტობრივად ხელიდან გაუშვა. ხელიდან გაუშვა. 2012 წელს მე ვთვლი, რომ ძალიან მაგარი რამ მოხდა, რომ არჩევნებით შეიცვალა და ეს არის როგორც ერთის მხრივ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის, ასევე უნდა ვთქვა, რომ არის მიხეილ სააკაშვილის და მაშინდელი ხელისუფლების დამსახურება. ერთის მხრივ ის, რომ შედეგი ესეთი შედეგი დადო და მეორეა, რომ
ეს აღიარო და გადააბარო ხელისუფლება. ამაში გეთახმებით, თუმცა 2012 წლამდე იყო 2015 წელს ბიძინა ივანიშვილის პირველი წერილი განცხადება, სადაც თქვენზე მოიტანა დარტყმა ახალ მემარჯვენეებზე. აი, სამიზნე იყავით, ხო? მისი და ხო, უბრალოდ ამ გადასახედიდან, აი, რატომ იყავით თქვენ სამიზნე და რა მოუტანა ამ ქვეყანას ამ აი შუის გაკრეფვის პოლიტიკა? როდესაც ივანიშვილმა გააკეთა პირველი განცხადება, რომ ის აპირებს პოლიტიკას შემოსვლას და რამოდენიმე დღეში ის ვრცელ წერილს გამოაქვეყნებდა, მაშინ ბუნებრივად ტელევიზიებმა ყველამ რაღაც კომენტარი ჩამოგვართვეს და მე მაშინ გავაკეთე ესეთ კომენტარი სრულიად გულწრფელად, რომ ვთქვი, რომ ადამიანი, რომელმაც ბილიარდები იშოვა რუსეთში, მე ეჭვება, რომ სრულად შეძლოს თავისუფალი იყოს ამ რუსული გავლენისგან და საკითხავე არის, რამდენად გამოადგება ქვეყანას ესეთი სერიოზული რუსული გავლენის ქვეშ ყოფი ადამიანი. ისე, ну, ლოგიკურად ეს აზრი გამოვთქვი. ეს არისო არანაირად რაღაც ან პირდაპირ მტრული დაპირისპირება, უბრალოდ მე მგონი დრო მაჩვენა, რომ სამწუხაროდ ბატონ ივანიშვილი არ არის თავისუფალი ამ გავლენისგან. არ შეიძლება მაშინ მithumetes მას უამრავი აქტივი ჯერ კიდევ რუსეთში ქონდა, მას ქონდა ძალიან ხანგრძლივი ურთიერთობა რუსეთის სპეცსამსახურებთან მანამდე, სანამ ბიზნესში პოლიტიკაში ჩაერთვებოდა და ის ქვეყანა, განსაკუთრებით პუტინი და მისი სპეცსამსახურები, არ არის ის ქვეყანა და ის სტრუქტურები, რომლებიც პატიობენ, რომ შეიძლება რაღაც პერიოდი ითანამშრომლო და მერე დაანებო მათთან თანამშრომლობა. ეგეთი რაღაცა არ ხდება. სტრატეგიულად სწორად ააგო, რომ შუა უნდა გაიკრიფოს, არავინ არ უნდა იყოს, აი არის მიშა და არის ვარმე, არის ნაციონალური მოძრაობა და არის ქართული ცნება და ეს დღემდე გრძელდება სამწუხაროდ. აი ეს ორპოლუსიანი პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ფიქრობ, რომ ალბათ კიდევ ვერ შეიცვლება კარგახანი, მაგრამ ძალიან ცუდია. ყოველთვის დღეს ესეთი პოპულარულია ეს იდეა, კოალიციური მთავრობა, ანუ უფრო პოპულარული იდეა, რომ იყოს რამოდენიმე სერიოზული პოლიტიკური მოთამაშე და არ ვიყოთ დამოკიდებული ერთზე, ერთი რო დამარცხდება, მეორე წლების განმავლობაში იყოს იმ დამარცხებულის დევნა და არამხოლოდ პოლიტიკური, არამედ სისხლის სამართლებრივი, ეს სადღაც უნდა შეწყდეს. თუ პირველი რაც იქნება გასაკეთებელი, მე ვთვლი, რა ვიცი, როგორც ერთი მოქალაქე ამ შემთხვევაში პრეტენზია არ მაქვს არაფერზე, ვთვლი, რომ კოალიციური მთავრობის იქნება თუ ნებისმიერი ახალი ხელისუფლების პირველი და ძირითადი ამოცანაა სასამართლოს განთავისუფლება პოლიტიკური მდგენელისგან. თუ ეს მოხდება, მე არაფერი არ არის საშიში. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ თქვენ თქვით, რომ თუ გარკვეულ შედეგს არ დადებდით, წახვიდოდით პოლიტიკიდან. მე ვთქვი, რომ თუ პარტია ვერ შევა პარლამენტში, ვერ გადალახავს ბარიერს, მე ვეღარ დავრჩები პარტიის თავმჯდომარედ, ამიტომ მე დღეს ოფიციალურად ვაცხადებ, რომ მე ვტოვებ ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარის პოსტს. მე მივდივარ აქტიური პოლიტიკიდან. აი დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ, სწორი გადაწყვეტილება მიიღა ეს? კი, დღესაც მიმაჩნია, რომ სწორი იყო, იმიტომ რომ თუ არ გაქვს ელექტორალური მხარდაჭერა, მაშინ არ არის შენი საქმე იმ საქმის გაგრძელება პოლიტიკაში დარჩენა და მე გარკვეულწილად ჩემ თავსაც და ამომრჩეველსაც დაუყენეს პირობა, თუ არ ვარ საჭირო, თუ არ თვლით, რომ მე უნდა ვიყო პოლიტიკაში, მაშინ რა არის ძალით, მე გინდა თუ არა, მე ვარ აქ და სხვაგვარად არ ძალმიც არ არის ესე. რახან ის ბარიერი ვერ გადავლახე, ვერ მივიღე ის მხარდაჭერა, მე დანაპირებს ყოველთვის ვასრულებ ამ მრჩეველს დაუპირდი და შევასრულებ. შეგიძლიათ თქვათ, რომ პოლიტიკაში არასდროს არ დაბრუნდებით? მე ვერ ხედავ ჩემ ადგილს დღეს პოლიტიკაში. მე მინდა, რომ რაღაცა თაობა შეიცვალოს ქართული პოლიტიკისთვის. რა თქმა უნდა, ხა მე ვერავის ვერ გამოუწერ რეცეპტს, ვინ დარჩეს და ვინ წავიდეს, მაგრამ გულშემატკივრობ ახალგაზრდებს. მეგობრობ ძალიან ბევრ ახალგაზრდა პოლიტიკოსთან და რაღაც ჩემ მოსაზრებებს ყოველთვის სიამოვნებით უზიარებ ხოლმე, ასე რომ მინდა ფართო გზა ქონდეთ ახალგაზრდებს პოლიტიკაში. დიდი მადლობა.
ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას.